Center point ჯგუფის საქმეზე მსჯავრდებულმა მაია რჩეულიშვილმა ქალთა მეხუთე პენიტენციური დაწესებულება დატოვა. რჩეულიშვილსა და ბრალდების მხარეს შორის საპროცესო შეთანხმება დღეს შედგა. პენიტენციურ დაწესებულებასთან მაია რჩეულიშვილს მისი შვილები, ოჯახის წევრები და ახლობლები დახვდნენ. ბრალდებულს 7 წლით თავისუფლების აღკვეთა, თანხების მითვისებისა და გაფლანგვისთვის ჰქონდა მისჯილი. მის წინააღმდეგ რამდენიმე დავა იყო, მათ შორის ბათუმში ეგრეთ წოდებული მაგნოლიას კორპუსის ნაწილზე.